მან აღიარა რომ თავიდან მას ჰქონდა პირამიდა ჩაფიქრებული და 50 მილიარდი ერთმა კაცმა ფაქტურად გადააგდო ამდენი ხალხო. ესეთ ამ კრიზისის რომელიც ყიან რეალური შედეგია და ეხლა მოხდება ბევრი რამის გადაფასება. ეხლა რა საქართველოში ჩვენ ყველა გვინდა წარმატებული ქართული ბიზნესმენი. Ne anambilat ce ne s-au făcut la biserică, cu ne vidam, adamianet, promitat, miecni, are gadana ti la bisken, orientația, are simbi driska, galice bisken, da, sau simbi drisken, unde mă uit, da, ce înhap, mă gram amistit, dar am mai sacer, șromit, sacer, le bebia sacer, da, ce în nici ele halke, ca și ce se adle blobit, maximum ze, are tu bian gale, mă gram. Biznesmat, ca să vă dăm dați tot, să se vor norma, mogă fi să raționaluri norma, romlit, ichitat, potini, cei de la alcoolul perioadei, mă gândeam, de la tia perspectiva și sistematice, mi l-a să-mi rada ca și eu, mă gândeam, dam pe bulia, este perioada. Ide de unde? Ai rodis mohteba. Probleme vi are, sara binat, ce ne vloga și probleme vi are, gadava de bul, bătholnași. Ჩვენი ქალაქიც და თუმდაც ქუთაისი აიღეთ იგივე ნები ზუგდიდია და ქალაქის პრობლემაა. ველა არ შეიძლება დღეს მოქალაქეები ცხოვრობდნენ ადმინდება უბნები და არ შეიძლება 10 წლიან ბინებში ცხოვრობდნენ და ასე გამოიყურებოდეს უბნებო დედაქალაქის ძველი ძველი უბნები. აქ არქიტექტურულად შეიძლება ფასადები და ესენი ეს კოლორიტი შენარჩუნებული იქნეს, მაგრამ კედლის შიგნით ყველაფერი თავიდან არის გასაკეთებელი, ხო? თბილისში ალბათ დაახლოებით 80% მაინც შეიძლება საბინაო პირობების გაუმჯობესება. მიუხედავად ახალი თაობა მოდის და სულაც არ არის ის სასურველი, რომ ამ პატარა ქალაქში თქვა ყველა ერთ სახლში ცხოვრობდნენ, იმიტომ ამის საშუალებები ფიზიკურად არ არის, ხო? ეს მოთხოვნა არის, შესაძლებლობები არ არის, ადამიანები ფულს ვერ გამოიმუშავებენ, ხელფასები მიზერულია. Când ucetăți călcați de șeile bari, sahenții pe sector și netnaclebat, mă gram, este țaris, holod, normaluri, ofiți. Dar vizme și im pirobe, vizdeam, rapirobe și trez, dacă era buliadam, ea ni are, călcați de iari, mizerul lui, sinam bile și, de fapt, ucetăți ima și alt flit rom, am mizerul călcați, gamanat gurebeli, tașe mosavlo, gada sahadi, ade, sahatolos pirobe și odrahuti, aivane, tormeti procente odrahute. 20% და ტიკო საოცრად დიდი გადაწყვეტილია. როგორ შეიძლება 500 უბრალოდ დათვალეთ ვიღაცას რაციონალური გათვლისის ხონდა ქონდა. როგორ შეიძლება 500 ლარი ხელფასი აქვს მუშას წაც რომელიც სამშენებლობაზე ამ ყინვაში ამ ციტიში ამ ზაზე მუშაობს და თქვენ გიდათ რომ 100 ლარი მან ოფიციალურად ბიუჯეტში შეიტანოს და 400 წაიღოს არ მოხდება ეს. ამიტომაც არის სახელმწიფო სექტორში უზარმაზარი ცდილობა. ეს რატო ვერ გადაწყვეტს ეს problema თალგან და ჯერ კიდევ მისცე დროს შევანაზ დროსი ხო დაგიკეთეს იყო ძალიან კარგი ეს ზეგრეტობებული წელი გადასახადი ანუ ყველასთვის 12% ვფიქრობ რომ კიდევ ერთი ნაბიჯი იყო გასაკეთებელი და 10%-იან გადასახადზე ფსიქოლოგიურად აი მაშინ ჩამოვიდნენ მაშინ ხელისუფლებას სრული მორალური უფლება აქვს რომ განსაკუთრებული სიმკაცრით მოექცეს რაიმე სუბიექტ, რომელიც ოდნავასაც კი საბუგალტრო აღრიცხვას და რაიმეს დააკლებს ბიუჯეტს, ხო? ფსიქოლოგიურად კიდე გეუბნებით ადამიანს არ შეუძლია 100 ლარი მისთვის უზარმაზარი ფულია და ბიზნესი ძიძულებულია ეს 100 ლარი თვითონ კი არ გადაიხადოს, ამიტომ არაჩვენოს ეს ხელფასები მთლიან მოსულებას. ამიტომ რა არის ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა დაშლის მექანიზმი, როცა თქვა მიადგები ვიღაცას და შეგიძლია რაღაცაში გამოიჭიროს, თუ ჩვენ გვინდა აღმავლობის გზაზე ეს არის უკვე დასარგველი არაფერი იქნება. Da, ეხება საჩვენება თამამად აკეთოს ის საქმე, რომელიც ის მოწოდებულია და რომელიც ის ეხება შეუძლია. უცნაურად არის ისიც საქართველოს. ქართულ კაცს უცნაური თვისება, ძალიან კარგი საუკეთესო თვისება, მას შეუძლია შექმნას აქტივები. აი როგორც კი იწყებს ამ აქტივების განვითარებას, ერთი მხრივ ჩააფერინდებია, მეორე მხრივ კარგად არის წარმოდგენილი მათთვის თანამედროვე აი ფულთან ურთიერთობა, ფინანსური მენეჯმენტის საკითხები, მართვა, პერსონალთან ურთიერთობა, ეს გინდა თუ არ გინდა დღესდღეობის სტანდარტებია, ვისაც სტანდარტის წინააღმდეგ გამოდის შედეგს უბრალოდ ვერ მიიღებს, მათ არც აქტივები არ ვითარდება, არამედ ჩვენ ვწირდება ძალიან მაღალ ამბიციებზე მომუშავე ბიზნეს.
სტრუქტურები და თუკი ხელისუფლება ასეთი გარემო შემქმნელი იქნება და არ ასკვათ ზევიდან დირიჟორი და მით უმეტეს მათრახის მომქნევი, რომელსაც როცა უნდა და ვისაც უნდა მაშინ გამოხრას და დაანაცხოს ძიც, ბუნებრივი ასეთი ამბიციები ვერ გაჩნდება. რაღაცა გამოწმალობა იმიტომ ასა, რომ 20%-ია ჩვენ თან ეკონომიკაში ხარჯა ენერგეტიკისა და 20%-ის სასურაფია ნორმალური მახინჯი რეალობისა. მე ვაპატებ რა დიდი ხანია გველოდება მაყურებელი მოიხანო გისმენთ ბატონო დიახეთ ეს ხარ. ნუ გამარჯობათ. მოგესალმებით შეკითხვა. დილოქოდ ბატონებო დღევანდელ დღეს დავაწერეთ რაღაც. ბატონო დებური, აი ესეთი შეკითხვა მაქვთა რა. საბაიეებზე როგორ გონიათ მდგომარეობა ნორმალურია? საბეტონო საქონელი რომელიც შემოდის საზღვარგარეთი და ჩვენ ვიცით ესე რომ უნდა გადავიხადოთ საინვოისიო თანხა დამატებითი 18%. ხდება ესეთი რაღაცა, შემოდის ბატონო თვითონ ადგენენ რა უნდა გადაიხადოთ 18% არის ოფიციალური, მაგრამ რა ხდება ეს ინვოის არ გიძერებენ და არ გიძერებენ აი გეთ ერთ ასაკეთი გოჩ რაღაც ციგნები აქვს დაბეჭდები ვიღაცა უბეჭდავს ამ იდიოტურ ციგნებს. აი გათანაბრებულია ბავშვად საფეიქრო მრეწველობის პროდუქცია ჩინური, ახლო აღმოსავლეთის და ევროპული გათანაბრებულია. იქო უფრო იაფიელა. აი ერთი პრობლემა ისეთ ქვეყანაში როგორიც საქართველოა, ფაქტობრივად თუკი ჩვენ ვსაუბრობთ რაღაც მე იცითქენ ამ რეფორმებს ლიბერალურს ნამდვილად არ უწოდებ, იმიტომ არანაირი ლიბერალიზმი არ არის. ერთადერთი ვიწრო ხელი, სადაც ხელისუფლება შეუძლია საუკეთესო პირობები ჩამოაყალიბოს და გადაუკეტოს ყველას მანიპულირების საშუალება, ეს არის საბაჟო. თუ საბაჟოზე ხელისუფლება აწყობდა სწორს და აი სამართლიან ურთიერთობას და თანაც ეს იქნებოდა ძელვადიანი და ამის დრო ხელისუფლებას ჰქონდა, მაშინ ბიზნეს მოთამაშეები ყველანი დარწმუნდებოდნენ, რომ ხელისუფლება არ ხუმრობს და ჯობს ჩევცალოთ თამაშის წესი და მოდით თეთრი ბიზნესი ვაკეთოთ. აი ეს იყო ყველაზე საუკეთესო გზა, რომ გადაკეთილიყო ის არხი, სადაც ხელი იმპო კორუფცია იონი მოსავლელია საბჭოზე, ამაზე ადვილი არაფერი არ არის, დაინტერესება არ უნდა იყოს ფარულ კორუფციაში. ესე რა ხდება ის, რაც ბატონმა ბრძანა, ეს არის არა მარტო ბიზნესის გამანადგურებელი, არამედ ეს არის თვითნებობის ყველაზე მაღალი ხარისხის დამამკვიდრებელი. რა შეიძლება იმისათვის, რომ გადამოწმოს ბიზნესმენმა მოგიტანა თუ არა ინვოისი სწორი, ნუ პროფესიონალ განათლებულ და მწოდნე ადამიანს სჭირდება რამდენიმე წუთი დღევანდელ პირობებში ის მით უმეტეს თუ საქარხნო ინვოისია. ხოსტელი და ასეც უნდა იყოს, ხო, ამ ფირმით ეს ფასები ყველგან ცნობილია. მისი გადამოწმება სულ რამდენიმე წუთით სამეცარეთ ყველა შემთხვევაში. ეხლა მოაქვს იმდენი თუ მოახერხებ ქართულმა ბიზნესმენმა, რომ წარმოებლებზე გავიდა, რაც იდეალურია, გამორიცხა ყველა ეს შვამავალი გოლები. და ბუნებრივია, იქ ფასი სხვა იქნება, ვიდრე თქვათ იგივე ჩინეთიდან ქართლიდან წამოღებული პროდუქცია და წარმოებლის თქვათ ვიღაც 1-2 მესამეში, იქაც ხო ყველგან ასეა, ხო, შეხებულ სტატებში 4-5 ხელს გადის. ამან სახზე მოხდება რაიმე, ხო? ბუნებრივია ფასები თამაშობს, ხო? მარკივის საკითხია, ტექნიკურის საკითხია, ხო? მოვიდა ახლა და მე ვაჟე იწევს თავისი ბუღალტერიას. რაში მაინტერესებს შენი ინვოისი? მე მაინტერესებს თბილისში საშუალო ფასი როგორია ამ პროდუქტზე.